ნარატივით არაერთხელ გაგვიშუქებია კონკრეტული კომპანიის საინტერესო სტარტი, შემდეგ განვითარება და საამაყო შედეგი ქართული ამაზონი. დღეს კიდევ ახალი მიღწევები თქვენ სტუმრა, Wishlist-ის დამფუძნებელი სალომე ქუთათელაძე, მამოტივირებელი ამბიცხრობით, როგორც მას ჩვევია და კიდევ ერთი ახალი რეგალია გვაქვს ლაივის გოგო, როგორც მას მომხმარებლები არქმევენ. სალომე, უღმის მადლობა მობრძანებისთვის და ქალების გაერთიანებაში აუცილებლად უნდა ვახსენოთ ის მიღწევები, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში უკვე დაგვიგროვა და გვეამაყება. სწორედ ნარატივით ჩვენ გვეამაყება ასეთი საკითხების ტირაჟირება. რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ერთმანეთს არ შეხვედრილვართ? მოგესალმებით პირველ რიგში, უღრმესი მადლობა მოწვევისთვის. საკმაოდ ბევრი წინსვლა გვაქვს, საკმაოდ ბევრი სიახლე გვაქვს, რაზეც აუცილებლად მოგახსენებთ. ცოტა მოკლე ექსკურსი გავაკეთოთ ზოგადად, საიდან დავიწყეთ და როგორ მოვედით აქამდე. კი, ჭირდება მაყურებელს გახსენება. ნამდვილად მართლა მამოტივირებელია, იმიტომ რომ მართლა ყველა შეუძლია რომ ეს გააკეთოს. დავიწყეთ მე და ჩემო მეუღლემ სულ თავიდან, წლების წინ, დაახლოებით 8 წლის წინ უკვე. ნახსოვს? დიახ. და პირველად ინვესტიცია იყო მართლა მიზერული თანხა, ეს ჩვენი პირადი დანაზოგი იყო 3000 ლარის ოდენობით. რომლითაც პირველი ასე ვთქვათ შეკვეთა გავაკეთეთ, მაშინ დიდი ბრიტანეთიდან პატარა სათამაშოების ბრენდი ჩამოვიტანეთ და შემდეგ უკვე ესე რეალიზაციიდან შემოსული თანხები, აი ეს ეტაპობრივად საფეხურ შევძელით რომ მოვსულიყავით აქამდე. ეს არ არის მართლა რაღაც კონკიას ისტორიან ზღაპარი, ეს არის სრული რეალობა, რომელიც ჩვენ შევქმენით საოცარ გუნდთან ერთად, რომელთან ერთადაც დღესაც მუშაობთ და არსებობენ გარკვეული ადამიანები, რომლებიც მოგყვებიან თავიდან. ეს რა თქმა უნდა ადამიანური რესურსია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ბიზნესის წარმატებაში და თავდადება საქმისადმი. სალომე, აი ახლა საუბრობთ უკვე შედეგზე, რომელიც ძალიან დიდ შრომას მოითხოვს, ცხადია. თუნდაც იმ გუნდის არჩეულებრივი თავდადებული გუნდის შექმნა, როგორც თქვენ თავად აღნიშნეთ, რომელიც დღემდე მოყვებათ და კიდევ უფრო მდიდრდება და რა თქმა უნდა ვითარდება. აი როგორ იყო ის საწყისი ნაბიჯები? რამდენად სწრაფად მიაღწიეთ იმ შედეგს, რომელიც საწყისში ჰქონდათ ჩაფიქრებული? პირველად შედეგს ცხადია, განვითარებაზე უკვე შემდეგ ვისაუბროთ. რა არის ის მამოტივირებელი ხაზი, რომელიც სწორედ გაძლიერებდათ და არ დანებდით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი გამოწვევა იყო გზაზე, ცხადია? რა თქმა უნდა, უამრავი სირთულე იყო და რაც შეეხება კონკრეტულად წინსვლას, მოხდა ეტაპობრივად, არ მომხდა რა ეს სწრაფად. Ну самцухар ту сабедниерод, потому что ამან ბევრი რამე გვასწავლა, რომ ეს სტრაფად არ გავიზარდეთ და ეტაპობრივად გავიზარდეთ, ეს არ მომხდარა სტრაფად. პირველ რიგში, რაც იყო მამოტივირებელი, ეს იყო მიზანი და მიზანდასახულობა თითოეული ადამიანის, ვინც ამ გუნდში მუშაობდა. ჩვენთვის ზოგადად არ არსებობდა პასუხი არა ან ვერ. და აი ესე ყველაფრისადმი, ასე ვთქვათ, რაც ეხლა გვაქვს, მივდიოდით აი ამ ასე ვთქვათ გადაწყვეტილებით, რომ პასუხს არა. ძალიან მნიშვნელოვანია, არას უარის თქმა, ნამდვილად ყოველთვის წინ უნდა ვიაროთ და ყოველთვის ამიტომ აღნიშნეს საწყისშივე, სალომე, ძალიან მნიშვნელოვანია ეს მამოტივირებელი ნარატივი, რომელსაც გვთავაზობ ხოლმე ყოველთვის ქალების ნარატივის არეალში, თუმცა ჩვენ ახლა გაცემის მეორე ბლოკშიც უნდა ვისაუბროთ კადრების ნაკლებობაზე. ძალიან რთულია ისეთი გუნდის შექმნა, რომელიც იქნება ასევე მოტივირებული, ასევე უარ სიტყვის არაზე და ივლის სულ წინ და იქნება გუნდთან შეთანხმებული სწორედ კომპანიისთვის თავდადებული. როგორი იყო თქვენი არაჩვეულებრივი უკვე ოჯახის წევრების დავარქმევაზე და მეთანხმებით ალბათ შექმნის ისტორია? ხო, ანუ საწყის ეტაპზე შემოვიკრიბეთ უფრო ნაცნობები, იმიტომ რომ ეს იყო მართლა 24/7-ზე შრომა და ძალიან რთულია, რომ დაქირავებულმა კადრმა ეს შეძლოს და იგივენაირი მუხტით მიუდგეს საქმეს, როგორც ოჯახის წევრმა. და შემდეგ უკვე გავფართოვდით ისევ ერთმა, რომელიც მოვიყვანეთ, იმან მოიყვანა ასევე თავდადებული მეორე, იმეორე, მესამე და ასე შევყარით გუნდი, რომელიც დღეს ვართ, დაახლოებით 15-20 ადამიანი არის, ასე ვთქვათ, ტოპ მენეჯმენტში, რომელიც ასე ვთქვათ ამოძრავებს კომპანიას, ლოკომოტივია ეგრეთ წოდებული კომპანიისთვის და აი ასე ერთმანეთის რჩევით მოვიდნენ და ის თავდადება და ის 24/7-ზე შრომა გაიზიარეს, რასაც ჩვენც შრომობდით. ძალიან მნიშვნელოვანია ეს შედეგი, რომელზეც დღეს ვლაპარაკობთ. აი დღევანდელი გადმოსახედიდან უკვე როგორც დამფუძნებელი შევხედოთ ახლა უკვე კომპანიის ამ 8 წელი გავიდა ხო, მას შემდეგ რაც Wishlist-ი გაჩნდა ბაზარზე და ძალიან მნიშვნელოვანი შედეგებით დააგროვა. დღეს უკვე ქართულ ამაზონს ეძახის მომხმარებელი, თავად თქვენ ლაივის გოგოს გარქმევენ ქალტონ სალომე და თვითონ Wishlist-ი არის უკვე ქართული ამაზონი. დღევანდელი გადმოსახედიდან რა არის ეს საქმე, რომელშიც ძალიან ბევრი ენერგია ჩადო დამფუძნებელმა თავის პარტნიორთან ერთად? რა არის ის ღერძი, რომლის გარშემოც ტრიალებს Wishlist-ი?
მართლა არის ის რომ ყველასთვის ეს არის ოჯახი, ეს არ არის სამსახური. მართლა აი გულით ბევრიც ყველანაირ შეკრებაზე იქნება team meeting-ი, ეს იქნება კორპორატიული, თუ რა მნიშვნელობა აქვს, ყველა ამბობს რომ ეს არის ოჯახი. Და მოდიან აქ როგორც ოჯახში და იგივენაირად ილტვიან წარმატებისკენ და რაღაც გარკვეული ბიზნეს მიღწევისკენ, როგორც ოჯახში და პირად ურთიერთობაში შეიძლება ადამიანმა რომ ეცადოს. მართლა ეს არის, თუნდაც იგივე ქვედა დონეზეც, შუა დონეზეც, ამას ყველა იზიარებს და საქმეს უდგება როგორც საკუთარ პირადს. ეს მისთვის არ არის სამსახური, ვინც სამსახურად აღიქვამ, იფილტრება და ქშორდება გარკვეული პერიოდის შემდეგ. და ვინც აღიქვამს, რომ ის მისი მიკროსამყარო არის თავისი საქმე და ამ თავისი საქმის სწორად შესრულებით მერე ერთობლივ დიდ შედეგს მოუტანს კომპანიას, აი ესეთი კადრები რჩებიან ჩვენთან და ეს არის ჩვენი ძირითადი მამოძრავებელი ძალა ზუსტად რომ თქვენთვის რა არის ამ მიმართულებით wishlist-ში პირველი ნომერ პირველი სიაში, ანუ იმ სასურველ სიაში, რომელიც პირდაპირ ახსოვს კომპანიის სახელწოდებას და მთავარ მიზანს, თქვენთვის რა არის სწორედ ის პირველი ჩამონათვალი, სამი ვთქვათ დაახლოებით, რომელიც გინდათ რომ კომპანიას მოუტანოთ უკვე განვითარების ამ ეტაპზე? ხო, საკმაოდ რთული შეკითხვა. პირველი და რაც მთავარია, არის კმაყოფილი მომხმარებელი. კი ბატონო. ეს არის მთელი კომპანიის აზრუნავი. კი და უფრო მეტი რა გქონდეს და ფაქტორად უკმაყოფილო მომხმარებელი რო საერთოდ არ გყავდეს. ეს არის აი მართლა ყველაზე დიდი სანერვიულო, დიდი ყველაზე დიდი თავის ტკივილი ყველა თანამშრომლისთვის. როგორი ქცევით უკმაყოფილო მომხმარებელთა შეხვედრის დროს, თავად ერთვებით დიალოგში? არის ხოლმე შემთხვევებიც, როცა თავადაც ვერთვები. თუმცა ის ძალიან იშვიათია, იმიტომ რომ გყავს კადრი, რომელიც ძალიან რთულია მისთვის ემოციურად, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან კარგად უმკლავდება, იმიტომ რომ ჩვენ ვაძლევთ ამის რესურს და შესაძლებლობას, იმიტომ რომ აბსოლუტურად არ ვტოვებთ არც ერთ მომხმარებელს, პრობლემა გადაუწყვეტელად, აბსოლუტურად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნომერი 2 wishlist-ში. ნომერი 2 არის ალბათ სიახლეები, იმიტომ რომ სიახლის გარეშე მომხმარებელი ასე ვთქვათ მოიწყენს და აღარ იქნება შენი ესეთი ერთგული. აბსოლუტურად გეთანხმებით. ამიტომ აი მაქსიმალურად გვინდა რომ ყოველთვის სიახლე შევთავაზოთ მომხმარებელს, თუმცა ახლა გადავედით თბილისი მოლის მესამე სართულზე სათამაშოების მიმართულებით, სიახლესაც დავაანონსებ და შევთავაზოთ მომხმარებელს ძალიან დიდი სპექტრი სათამაშოების საქართველოში ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად და ესეც ჩემთვის ძალიან დიდი მონაპოვარია და აი ამ მიმართულებითაც მინდა რომ აი ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია. ხარისხიან სათამაშოებზე გქონდა საუბარი? რა თქმა უნდა, კი, ბრენდირებულ მსოფლიო ბრენდების სათამაშოებზე მაქვს საუბარი. გიყვართ თავად სათამაშოები? ძალიან. მე ძალიან მიყვარს სათამაშოების მაღაზია, დღესაც ძალიან მიყვარს. და ნომერი 3? ნომერი 3 ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი შტატი და თანამშრომლები. უმნიშვნელოვანესია კომპანიისთვის, იმიტომ რომ ეს თუ არ იქნება, მაშინ ეს პირველი და მეორეც არ იქნება. და ძალიან მინდა რომ აი უფრო ყოველდღიურად ახალი ციცოცხლე შემოიტანო ჩვენ თანამშრომლებმა ჩვენს კომპანიაში და მეც შევძლო რომ უფრო ახალ-ახალი ციცოცხლე შევმატო კომპანიის გუნდში. დარწმუნებული ვარ, კრეატივი ტრიალებს wishlist-ში, wishlist-ის არაჩვეულებრივ გუნდში, თუმცა ვის რჩევას ითვალისწინებთ ყველაზე მეტად? აი საქმიანი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების დროს. თანამშრომლებს შორის? კი ბატონო. სულ ალბათ თითოეზე ჩამოსათვლელი ადამიანია მარკეტინგში, რა თქმა უნდა, 2-3 კადრია მხოლოდ და მხოლოდ, რომელიც რჩევასაც ვითვალისწინებ და ნუ მე უღლე, რა თქმა უნდა, ეს ხო. რომელიც პარტნიორია დასაწყისიდან, რა თქმა უნდა. გაყიდვების დირექტორი ვინც არის და ასევე დირექტორის მოადგილეა ის. კი ბატონო, რა სთავაზობთ დღესდღეობით მომხმარებელს? თქვით რომ თბილისი მოლში გაიხსნა ობიექტი, სათამაშოების მაღაზია, ბრენდირებული სათამაშოების, რომელიც ხარისხზე ორიენტირებული, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც ერთმანეთს არ შეხვედრილოთ? იმიტომ რომ სულ კრეატივზე ხართ მოტივირებულები და მომართულები, თამამად შეიძლება ითქვას და სულ სიახლეზე ფიქრობთ. ესე იგი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ნუ შეხვედრის შემდეგ უკვე ერთი წელია, რაც გავხდით გრაკო, ეს არის მსოფლიო ბრენდია საბავშვო სფეროში. მისი ოფიციალურად ექსკლუზიური წარმომადგენლები გავხდით საქართველოში და მომხმარებელმაც ძალიან კარგად აიტაცა ეს ბრენდი, იმიტომ რომ უმაღლესი ხარისხის საბავშვო პროდუქციას აწარმოებს და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ტანსაცმელების სეგმენტში შევედით, რაც ჩვენ არ გვქონდა აქამდე. წელს შევედით ამ სეგმენტში და აქაც ვთავაზობთ ძალიან ორიგინალური დიზაინის საბავშვო სამოს, რომელიც არაჩვეულებრივი მოდელებიც გყავთ ამას ოფისში. კი ბატონო, ერთ-ერთი სტუმრადაც არის დღეს. შევიპირეთ რომ ქალების ნეტვის სტუმარი იქნება ნინი ცოტახანში.
კი ბატონო, და აი ამ მიმართულებითაც საბავშვო ტექსტილის კუთხითაც აუცილებლად კიდე უფრო გავფართოვდებით და კიდე უფრო მეც სიახლეს შევთავაზებთ ქართულ მომხმარებელს. ნიშნულოვანია ის, რომ პროდუქტის გაყიდვის გარდა ატარებთ კონსულტაციებს საბავშვო პროდუქტზე. მინდა ეს მიმართულება უკეთ ჩავშალოთ. რას გულისხმობს კონსულტაცია Wishlist-ის არეალში და რატომ გადაწყვიტეთ სწორედ, რომ ეს მიმართულება გაგიაქტიურებინათ? იმიტომ რომ არ იყო ცოდნა სამწუხაროდ, მართლა არ იყო ცოდნა. ეს ყველაზე მეტად აშკარა გახდა ავტოსავარძლების მიმართულებით. ზოგადად მომხმარებელმა არც იცოდა, რომ ავტოსავარძელი აუცილებელი ნივთია უსაფრთხო მგზავრობისთვის. სწორედ ამიტომ ჩვენ თავად გავიარეთ ტრენინგები უცხოეთში და შემდეგ ეს ცოდნა ჩამოვიტანეთ და გავუზიარეთ ჩვენს თანამშრომლებს და დღემდე ვინც მოდის ავტოსავარძლებზე ტრენინგი არის ცალკე საკმაოდ დიდი მოცულობის ტრენინგი და სამი თვე მაინც უნდა ჰქონდეს ჩვენთან ნამუშევარი, რომ ავტოსავარძლების სექტორში და სეგმენტში მივუშვათ და ასევე ჩვენ ვიყავით საქართველოს პარლამენტის მრჩეველი ავტოსავარძლების კანონპროექტის მიმართულებით, რომ სწორი აქცენტები დასმულიყო კანონში და ასევე რომ სწორად ყოფილიყო მომხმარებელი ინფორმირებული, იმიტომ რომ დღემდე ჰგონია, რომ ეს არის ფუფუნების საგანი, როცა რეალურად არ არის და როცა რეალურად მართლა აუცილებელია. ასევე ვაწვით დეტალურ ინფორმაციას, თუ როგორ უნდა მოხდეს სწორი ინსტალაცია ავტომანქანაში ავტოსავარძლის. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გვაქვს სპეციალური მულაჟები, ეგრეთ წოდებული თვითონ შოურუმებში, სადაც მომხმარებლებს შეუძლიათ თავად დაამაგრონ და გაიარონ პრაქტიკა. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. სრულ პაკეტს თავაზობთ მომხმარებელს. კი, აი მაქსიმალურად ვცდილობთ ნამდვილად. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ახლა უკვე ზედმეტი იქნება კითხვა, როგორ დაიმსახურეთ მომხმარებლის ნდობა, თუმცა პირველ ეტაპზე როგორ დაიმსახურეთ ეს? დღეს თამამად შეიძლება ითქვას, რომ იმ დამსახურებების მიხედვით, რომელიც შედეგად აჩვენეთ მომხმარებელს, თუმცა საწყიში როცა არავინ გიცნობდათ, ანუ მაქსიმალურად მომხმარებელი იყო დაცული და რატომ? ანუ როდესაც პროდუქციას თუნდაც ონლაინ იძენდა საწყის ეტაპზე, ხო? მან იცოდა, რომ თუ კი არ მოეწონებოდა, მას შეეძლო ამ ნივთის გადაცვლა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი საგარანტიო პირობები, რაც ახლა შემოვიდა კანონის ძალით, ჩვენ ამას დაწყების მომენტიდან, ასე ვთქვათ, თავაზობდით მომხმარებელს. და რადგან მომხმარებელი იყო დაცული, ანუ იცოდა, რომ ვთქვათ, ნივთი არ მოსწონებოდა, ან არ მორგებოდა, ან გარკვეული ნიშნით არ მიიღო, ჩვენ მას გადაუცვლიდით. ამიტომ პირველი იყო ეს დაცულობის გარანტია, რაც მომხმარებელმა შეძლო ვთქვათ ჩვენთან რომ ენახა. და ასევე მოქნილი მიწოდების პირობები, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქართველოში ყოველთვის იყო მიწოდების ვადების პრობლემა და ჩვენ, რადგან ჩვენივე გუნდი გვყავს, ასე ვთქვათ, კურიერების და თავადვე ვაწვით პროდუქციას, ამიტომ ეს ვადები დავიყვანეთ მინიმუმამდე. ჯამში რამდენი თანამშრომელი გყავთ? 120. კურიერებიც რომ ახსენეთ, დავინტერესდით, ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანია ის უსაფრთხო გარემო, რომელსაც თავაზობთ მომხმარებელს აბსოლუტურად ყველა მიმართულებით და ნდობის მოპოვებისთვის ძალიან ბევრი პირობა არსებობს დღეს უკვე. თუმცა საწყიში ძალიან ბევრი გამოწვევა გადალახეთ, მახსოვს ის ყველა მიმართულება, ცხადია პანდემიის პერიოდში შევიკრიბეთ ჩვენ და გამოწვევებზე საუბრობდით და დღეს ძალიან מחარებს ის შედეგი, რომელიც გვიჩვენებს იმას, რომ არასდროს არ უნდა გავჩერდეთ წინ, ვიარათ არ დავნებდეთ გამოწვევებს და მივახციოთ მიზანს. როგორია Wishlist-ის სამომავლო გეგმები დღევანდელი გადმოსახედიდან, როცა უკვე ძალიან ბევრი მიმართულება არის სრულად გამართული? ძალიან საინტერესო და ძალიან ამბიციური, რომელსაც ვიმედოვნებთ, რომ მივაღწევთ. ესე იგი, აქვე დავაანონსებ, რომ თბილისი მოლის მესამე სართულზე სათამაშოების გარდა გაიხსნება ასევე საბავშვო პროდუქციის გრანდიოზული შოურუმი. რაც გულისხმობს? რაც გულისხმობს სრულ სპექტრს. ეს არის იგივე, რაც ამ ეტაპზე არის ფარნავაზ მეფის პირველ ნომერში. ანუ პეტლები, ავტოსავარძლები, საკვების კამაგიდები, გასართობი ავეჯი, ანუ აბსოლუტურად ყველაფერი მესამე სართულზე იხსნება გრანდიოზული შოურუმი Wishlist-ის და მომხმარებელს შეიძლება უკვე კიდევ უფრო მეტ კომფორტში და მისთვის კიდევ უფრო ხელსაყრელ ადგილას დაიმატოს პროდუქცია. კი ბატონო, დაიმატოს სურვილები, არჩიოს პროდუქცია და იყოს, რა თქმა უნდა, კმაყოფილი იმ უსაფრთხოებით და იმ დაცულობის შეგრძნებით, რომელიც ნამდვილად თან სდევს Wishlist. სალომე, საინტერესოა პირველადი პროფესია გაგვახსენოთ თქვენი, იმიტომ რომ მე არ მახსოვს სიმართლე გითხრათ. ბიზნეს ადმინისტრირება, ESM არის კავშირში დღევანდელ საქმიანობასთან, ცხადია. იყენებთ თქვენს ცოდნას აქტიურად? რა თქმა უნდა, საწყიშივე სწორედ ამიტომ გადაწყვიტეთ ამ მიმართულების გააქტიურება. გამოცდილებას უფრო მოდი ესე ვიტყვი, იმიტომ რომ
ანუ ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ თავიდანვე მარკეტინგის მიმართულებით წავედი, ძირითადად საერთაშორისო კომპანიებში მიწევდა მუშაობა და მართლა საოცარი გამოცდილება დავაგროვე უცხო ურხმწვანელებთან, რაც საქართველოში საკმაოდ რთული იქნებოდა სასწრაფოდ რომ დაეგროვებინა და აი ეს ცოდნა მართლა აი უცხოეთიდან წამოსული ცოდნა, მომხმარებლის მოსმენა მიზნობრივ სეგმენტზე ორიენტირება და ასე შემდეგ დამეხმარა სწორედ იმაში, რომ აი ეს მიმართულება განგვევითარებინა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სალომე, უნდა გისურვოთ კიდე უამრავი წარმატება, დაგვიტოვოთ ფრაზა, რომელსაც საკუთარ თავს ეუბნებით ხოლმე რთულ ვითარებებში. როგორ ამხნევებთ საკუთარ თავს და გუნდის წევრებს? გუნდის წევრებს, აუ, კი, ეს ნამდვილად ხშირად სხვებიც ამბობენ ხოლმე, რომ აი როდესაც მათ სურდათ დანებება, რომ ეგონათ, რომ ვერ გაართმევდნენ თავს, ყოველთვის ვეუბნებოდი, რომ დამშვიდდი, ჩაისუნთქე, ამოისუნთქე, შენ ამას შეძლებ. თუ შეუძლია სხვა შენაირ ადამიანს, შენც ამას შეძლებ. Და ის მე შვიდებოდა და ასრულებდა ამ საქმეს. ანუ შენ ამას შეძლებ. იმიტომ რომ სხვასაც შეუძლია. ეს იყო ჩემთვისაც მომოტივირებელი და დედა ჩემი ყოველთვის ამას მიმეორებდა ბავშვობიდან, რომ თუ სხვა შეუძლია, შენც უნდა შეძლო. რა თქმა უნდა. ასეა. თუ სხვა შეუძლია და მაგალითს გვაძლევს, ხედავთ, ჩვენ შეგვიძლია გავააქტიუროთ ის მიმართულებები, რომელიც ასარგებლოა ქვეყნისთვის, ჩვენი პირადი კომუნიკაციებისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ მნიშვნელოვანი საქმიანობისთვის და იმ შედეგისთვის, რომელიც მოგიტანეთ. მე ძალიან მიამაყება, რომ საწყის ეტაპზე თქვენთან ერთად ვიყავი და გავაგრძელებ კლავ თქვენთან ერთად ყოფნას, ხედავთ, და იმ გამარჯვებების ტირაჟირებას, რომელსაც გვთავაზობთ. სალომე ქუთათელაძე, Wishlist-ის დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი მნიშვნელოვანი და საინტერესო გამარჯვებებით, ინფორმაციით, რომელიც მამოტივირებლად გაგყვება პარასკევ დღეს.